ველოსიპედ მანქანაც ყავს, სულ ყავდა მანქანას, ველოსიპედი სულ ბავშვობიდან ყავდა, ძალიან კომფორტულია. ახლა სულ არ გამიკვირდა, რომ ეს ათინათი და გიახასია მოიფიქრა ეს და რომ გააკეთა. ნამადგილიდან. ხო, სადაც გინდა მიხვა. გიახური ველოსიპედს რაღაც თავისი ღვედი აქვს, გამცავი გააკეთე, მაგრამ დაცული არ გეშინია, რომ ვიდეო წაიყვანოს, ხო და იგი სხვა თუ გამოშტება და გააკეთებენ ძალიან კარგი იქნება. ადრე მეც ფიქრობდი რომ მსგავსი რამე ქალაქში ყოფილიყო, მეც ფიქრობდი რომ სამსახურში ველოსიპედი დღეარა და ასეთი სადგომები ქონოდა. ამჟამად ეს სადგომი ერთია მართალია, მაგრამ ეს არის საწესი ეტაპი და იმედი მაქვს რომ ორგანიზაციები სადაც საშუალება იქნება ტერიტორიულად იქაც გააკეთებენ და ამდენი მანქანი ჰაერ რო არ მოიწამულოს და საფრთხე არ შეიქმნას და ველოსიპედით ივლის ხალხი, თან განსახლებას შეუწყობს და თან ოჯახის ბიუჯეტსაც შეუწყობს და შემოქმედებით უნარის უკეთესი იქნება ჯამთელ ადამიანს თავისთავად ხაზი. ეს ყავდა და ადრე იმიტომ არ გამომყავდა რომ დასაკელებელი ადგილიანი ხა მოიყვან ხოლმე და დავაყენე. ეს ველოსადგომის მოწყობა კარგი სიახლეა ჩვენი პატარა ქალაქისთვის და ერთგვარი დამკვიდრება ალბათ აი იმისა, რაც ხალხს და ადამიანებს ჯანმრთელობას მოუტანს. ძალიან მინდა, რომ ეს დამკვიდრდეს, ძალიან მინდა, რომ ეს ხალხმა გაითავისოს, რომ ეს არის თავიანთი ჯანმრთელობა და ძალიან კარგი გააკეთა ეს ათინათის ორგანიზაცია. მართლა მადლობა მინდა გიახასიათ სოციალურობა და ეს ველოსადგომი ზუგდიდს აშუქა ათინათის ახალგაზრდულმა კლუბმა და მისი დანიშნულება ველოსპორტის პოპულარიზაცია საქართველოში. ჩემი ჭაბუკობის დროს ველოსპორტი პოპულარული იყო საქართველოში და შესაბამისად საქართველოს ზედიშვილები ყავდა, როგორიც არის ჯუნბერ ლეჟავა, რომელმაც მსოფლიო ორჯერ შემოიარა ველოსიპედით და იყო ჩრდილოეთ პოლუსზე, ასევე ომარ ხაკაძე, რომელმაც ორჯერ მსოფლიო რეკორდი დაამყარა. სხვა შორის ზუგდიდშიც იყო პოპულარული ველოსპორტი, მე მახსოვს ჩემი ჭაბუკობის დროს ახალ ჩამოყალიბდა ველო კლუბი, ჩამოყალიბდა და მას შემდეგ გაზარდა საქართველოს ჩემპიონები, ვაშინგტონი საბჭოთა კავშირის პრიზიორები და დღეს ველოსპორტს აღორძინება ჭირდება და ზუსტად ამას ემსახურება ეს ველოსადგომი, რომელიც ჩვენ ქალაქს მიუძღვის საჩუქრად. ეს ველოსადგომი გამვლელ გამომებს შეახსენებს იმას, რომ ველოსიპედი არის მისი ჯანმრთელობის ფორმა.